Შენებლობა განვადებით, ეს ერთ-ერთია იმ ინიციატივათაგან, რომელთა შესახებაც მთავრობის მეთაურმა დღეს განაცხადა. Პარალელურად დედაქალაქსა და რეგიონებში არაერთი მასშტაბური პროექტი იწყება. Მალე თბილისში პოლიციის ქალაქით გაშენდება სიახლეები დაანონსდა თავდაცვის, განათლების და კულტურის სფეროებში. Დევნილების ბინებით უზრუნველყოფა კი ისევ უმთავრეს პრიორიტეტებს შორის რჩება. Ჩვენ დღეს ვიწყებთ უკვე განვადებით შენებლობის მასშტაბურ პროგრამას. Სამუშაოები დაწყება ჩვენ გვინდა წელსვე. Ახალი პროგრამის მიხედვით სამშენებლო კომპანიებს სხვადასხვა სამინისტროს მასშტაბური პროექტების განხორციელება ბანკების დაფინანსებით შეეძლებათ. Კრედიტორის გარანტორი კი მთავრობა იქნება. Პროექტი, რომელიც წელს დაიწყება 3 წელიწადში უნდა დასრულდეს. Მიზანი დარგის მხარდაჭერასთან ერთად ეკონომიკური ზრდის დაჩქარება და საჯარო ინფრასტრუქტურის გაუმჯობესება. დაფინანსების ჯამური მოცულობა დაახლოებით 2.5 შეიძლება 3 მილიარდი ლარის იყოს პროგრამის განხორციელებით დასაქმდება 20.000 ადამიანი. ეს არის ძალიან კარგი გზავნილი კომპანიებისთვის, რომ უკვე მათ თუ რაიმე ასე თქვა დაგეგმილი ჰქონდათ შემდგომ პერიოდში დააჩქარონ მნიშვნელოვნად თავიანთი განვითარება და კიდევ უფრო მეტი მასშტაბი ჩაერთონ ამ პროექტებში. Ახალი პროგრამის მიხედვით ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური პროექტი პოლიციის ქალაქის მშენებლობა იქნება. თბილისში უკვე შერჩეულია ადგილი, სადაც მასშტაბური პროექტის განხორციელება დაიწყება. საცხოვრებელი კორპუსები 1000 ოჯახისთვისაა გათვალისწინებული. Პოლიციელებს 1 კვადრატული მეტრი შეძენა $100 შეეძლებათ. დანარჩენს კი სახელმწიფო დაფარავს. პროგრამა საქართველოს მასშტაბით პოლიციის ყველა შენობის რეაბილიტაციასა და ახლის მშენებლობასაც მოიცავს. Ადგილი შერჩეული არის. Ბატონი ვახტანგის იდეა იყო, რომ აღნიშნული პროექტი განხორციელდეს ჯიქიას ქუჩაზე, სადაც იყო მანამდე განთავსებული პოლიციის, ასე ვთქვათ, პედანიშვილების ბაზა. Ასევე იგეგმება განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტისათვის ახალი თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი ბაზის მშენებლობა, ხოლო სასაზღვრო პოლიციის დეპარტამენტისათვის, როგორც სანაპირო დაცვის, ასევე სასაზღვრო სექტორების მიმართულებით სამშენებლო სამუშაოები და არსებული ინფრასტრუქტურის რეაბილიტაცია. ინიციატივა ძალიან კარგია, ის რომ დამსახურებულ პოლიციელებს ექნება თავიანთი საცხოვრებელი ფართები და ამის დაკმაყოფილებას უზრუნველყოფს სახელმწიფო ცენტრალური ხელისუფლება. ძალიან მისასალმებელი და სასიხარულოა მისი ინიციატივა აღნიშნული მიმართულებით, კონკრეტული ნაბიჯების გადადგმის თვალსაზრისით პოლიციელთა სოციალური მხარდაჭერის და მათი პირობების გაუმჯობესების კუთხით. შინაგან საქმეთა სამინისტროს მსგავსად გეგმის მიხედვით ახალი ინფრასტრუქტურული პროექტები შედგენილია თავდაცვის სამინისტროშიც. პროგრამის ფარგლებში იგეგმება ეგრეთ წოდებული მუხროვანის ბაზისა და კადეტთა ლიცეუმის მშენებლობა. სპეციალური ოპერაციების ძალების ახალი თანამედროვე ბაზის მშენებლობა. ჩვენ ისურვებს, რომ რეგიონში ეს იყოს ერთ-ერთი ყველაზე სანიმუშო ბაზა. კადეტთა ლიცეუმი არსებობს ქუთაისში და გვინდა, რომ ეს ანალოგიური კადეტთა ლიცეუმი ავაშენოთ თბილისში, კრწანისის რაიონში. სამხედრო მუზეუმის კონცეფციაზე გვინდა რომ დაიწყოთ აქტიურად მუშაობა და ეს პროექტიც მივიყვანოთ ბოლომდე. აღსანიშნავია სპეციალური ოპერაციების ძალების ახალი თანამედროვე ბაზის და აღმოსავლეთ საქართველოში კადეტთა სკოლა-ლიცეუმის მშენებლობის საკითხები. მსგავსი სკოლა-ლიცეუმი წარმოადგენს მნიშვნელოვან საგანმანათლებლო ცენტრს ახალგაზრდების სამხედრო პატრიოტული სულისკვეთების მომზადებისთვის. Თავრობის გადაწყვეტილებით მასშტაბური პროექტი საჯარო სკოლებისა და ბაღების მშენებლობა რეაბილიტაციასაც მოიცავს. უკვე არსებობს იმ სკოლების ჩამონათვალი, სადაც უახლოეს პერიოდში სარემონტო სამუშაოები დაიწყება. გეგმაშია 800-მდე სკოლისა და საბავშვო ბაღის მშენებლობა რეაბილიტაცია. ძალიან მძიმე მდგომარეობაშია ძალიან ბევრი საბავშვო ბაღი რეგიონებში განსაკუთრებით. ამიტომ ასევე გვაქვს გადაწყვეტილება მიღებული, რომ აშენდება 90 საბავშვო ბაღი და რეაბილიტირდება 412 ბაღი. აშენდება 80 ახალი სკოლა, 220 სკოლა გაივლის სრულ რეაბილიტაციას და 500 სკოლა ნაწილობრივ რეაბილიტაციას. ამ უაღრესად მნიშვნელოვან პროექტში დაიხარჯება 1 მილიარდი ლარი და ეს შეეხება 230.000-ზე მეტ მოსწავლეს. ბინები დევნილ ოჯახებს, ეს მთავრობის ახალი გეგმის ერთ-ერთი ძირითადი მიმართულებაა. პროექტის მიხედვით უახლოეს 3 წელიწადში 13.000-მდე დევნილ ოჯახს დაუკანონდება ან გადაეცემა სახლები. ახალი კორპუსების აშენება თბილისში, რუსთავში, ქუთაისში, ზუგდიდსა და ბორჯომშია დაგეგმილი. ქუთაისში სრულდება 7 წლის მშენებლობა, რომელიც დევნილ ოჯახებს შემოდგომას გადაეცემათ. Და გაზაფხულზე უკვე ახ როგორ აღნიშნე დაიწყება მშენებლობა ახალი კორპუსების. 13.000-დან 6.000 ფიქრობთ რომ იქნება სოფლად სახლის პროექტში გასაცემი, ხოლო დანარჩენი 7.000 ბინა, რომელიც არის
ნახევარ მილიონ კვადრატულ მეტრამდე, ხოლო ბიუჯეტი არის დაახლოებით 700 მილიონი ლარი. გამოვაცხადებთ მომდენო კვირიდან და სამშენებლო კომპანიებს უკვე შეეძლებათ დემილებისთვის ამ ბინების აშენება და ეტაპობრივად მომდენო სამი წლის განმავლობაში ჩვენ 7000 დევნილს ახალ საცხოვრებელს გადაცემთ. პრემიერის ინიციატივა რეგიონების განვითარებასაც მოიცავს. მთავრობის გადაწყვეტილებით 2025 წლამდე ყველა მუნიციპალიტეტსა და ქალაქს 24 საათიანი უწყვეტი წყალმომარაგება ექნება. პროექტი დაახლოებით 350 მილიონი ლარით დაფინანსდება. ის რაც მომდევნო წელს, იმის შემდგომ წელს იყო დაგეგმილი, უკვე შესაძლებელი იქნება, რომ წელს დაიწყოს და შესაბამისად უკვე მზარდი ტემპით პერიოდის განმავლობაში მნიშვნელოვნად მეტი ბენეფიციარი შევიძინოთ უკვე გაუმჯობესებული წყალმომარაგები და რა თქმა უნდა ის ამოცანა, რომელიც იმთავითვე პრემიერ-მინისტრის მიერ ინიცირებული 10-წლიანი გეგმით იყო განსაზღვრული 2025 წლის ბოლოს უკვე ყველა ქალაქში იქნება 24 საათიანი წყალმომარაგება, აი ეს პროგრამა იქნება, რომელიც მნიშვნელოვნად ხელშეუწყობს და დააჩქარებს აღნიშნულ პროცესს. ახალი გეგმის პრიორიტეტებში აღმოჩნდა კულტურა და სპორტიც. მთავრობის გადაწყვეტილებით მთელი ქვეყნის მასშტაბით ყველა თეატრის შენობას რეაბილიტაცია ჩაუტარდება. წელსვე დაგეგმილია შალვა ამირანაშვილის სახელობის ხელოვნების მუზეუმის განახლება. მთელი ქვეყნის მასშტაბით კი სპორტული ინფრასტრუქტურის გაუმჯობესება იგეგმება.